Batumis dramaturgi teatri ახალი სეზონისთვის ემზადება, რომელსაც ორი საპრემიერო წარმოდგენით ახალ სცენაზე შეხვდება. Სპექტაკლებზე რეჟისორები ზაზა სიხარულიძე და ანდრო ენუქიძე მუშაობენ. Მაყურებლისთვის საპრემიერო ჩვენება დღეს და ხვალ გაიმართება. Ახალი სპექტაკლების გარდა ცხელი სეზონის განმავლობაში მცირე სცენას მოირგებენ და იმ წარმოდგენებსაც განაახლებენ, რომელიც თავის დროზე დრამატული თეატრის დიდ სცენაზე დაიდგა. Batumis dramaturg teatrs, kidev erti akhali teatralis svitse sheemateba dges, akhali scenis sakhit gvaqs grandiozuli gaxsna, qvaqs zalyan bevri stumari da gaqsnit ori akhali premieri dges vitamashebt Zaza Sikharulidis mier gankhortsielebul Ghamis Sporties, kholo khval, Batumi Andro Enukhidis mier gankhortsielebul Bondos Ghamit.